14 ოქტომბერს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია კვართისა საუფლოისა და სვეტისა ღვთიურწმინვალისა და მირონდინარისას დღესასწაულს აღნიშნავს. დღესვე მოციქულთა სწორი მეფე მირიანისა და დედოფალ ნანას, წმინდა სიდონიასა და წმინდა აბიათარის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მელქისედეკ პირველის ხსენების დღეა. დღესასწაულთან დაკავშირებით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში საზეიმო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრებთან ერთად აღავლინა. საქართველოს ეკლესიის საჯათმყრობელმა დღესასწაული სრულიად საქართველოს მიულოცა და სვეტიცხოვლის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, სვეტიცხოვლობას, კვართის დღესასწაულს. დღეს აგრეთვე არის ხსენება წმინდათა მირიან და ნანასითა და პირველი კათალიკოს პატრიარქისა მელქისედეკ პირველისა. დღეს არის მთელი ერის ზეიმი. დღევანდელი დღე არის დღესასწაული არამარტო ეკლესიისა, არამედ ეროვნული დღესასწაულია და მე გილოცავთ ამ დიდ დღესასწაულს. კვართი უფლისა, ეს არის უდიდესი სიწმინდე, რომელიც ეკუთვნის მთელ მსოფლიოს და ღმერთმა ინება, რომ ეს სიწმინდე ჩამოეტანათ საქართველოში და საქართველოში ყოფილიყო განსვენებული. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმის შესახებ, რომ ღმერთი განსაკუთრებით სწყალობს საქართველოს. განსაკუთრებული მადლი ტრიალებს საქართველოზე და ჩვენ მადლობთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის. დღეს ჩვენ ცხოვრობთ ისეთ დროს, როცა განსაკუთრებული აზროვნება სჭირდება, ანალიტიკური აზროვნება სჭირდება ადამიანს, რომ გაანალიზოს სად არის კეთილი და სად არის ბოროტი. საქართველო მადლმოსილია და არ შესძლება ამაში. საქართველო მუდამ იდგება სიკეთის და სიწმინდის გზაზე. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ, ღმერთმა მოგცეთ სიბრძნე, სიმშვიდე და ღმერთმა ინებოს, რომ გამთლიანდეს საქართველო, მალე დაგვიბრუნდეს აფხაზეთი და სამაჩაბლო. უფალი ბრძანებს, ითხოვდეთ და მოგეცეს თქვენ, ეძიებდით და ჰპოვოთ, ირეკდით და განგრეხოს თქვენ. აი, დღევანდელ დღეს ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ გამთლიანდეს საქართველო და გაიხაროს ქართველმა ხალხმა, და არა მარტო ქართველმა ხალხმა, არამედ ყველამ, ვინც ცხოვრობს საქართველოში. მე მინდა დღევანდელი დღესასწაული მიულოცო ყველას, აფხაზებს, რუსებს, სხვა ერების წარმომადგენლებს, ოსებს, ბერძნებს. წყალობა ღვთისა და სასუფეველი ცათა და სიყვარული ღვთისა სუფევდეს თქვენზე და საქართველოზე და მთელ მსოფლიოზე. ამინ.
საქართველო გამოირჩეოდა ისტორიულად თავისი დიდი ლოცვით, ლოცვებით. შემთხვევით არ არის, რომ ჩვენ აღვადგინეთ უძველესი წესი, შვიდგზის ლოცვა, შვიდჯერ დღეში ლოცულობდა ჯერ კიდევ დავით მეფე ისრაელისა ფსალმუნთა დამწერელი. და აი დღეს მე მინდა მოხცეთ ლოცვა კურთხევა, რომ საქართველოში და სვეტიცხოველში განსაკუთრებით დაწესდეს 24-საათიანი ლოცვა. ყველა ადამიანს დღე და ღამე ექნება საშუალება, რომ შემოვიდეს სვეტიცხოველში და შეასრულოს ლოცვა. ღმერთმა ისმინოს ჩვენი ლოცვები, ჩვენთან არს ღმერთი. დღესასწაულთან დაკავშირებით მრევლი სვეტიცხოველში დილიდან შეიკრიბა. ღვთისმსახურებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ვიცე-პრემიერი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ტაძარში მყოფთა განწყობა და სურვილები ერთსულოვანი და სადღესასწაულო იყო. დღეს არის განსაკუთრებული დღე თითოეული ქრისტიანისთვის, თითოეული მართლმადიდებლისთვის. და ეს ტაძარი არის მართლაც გამორჩეული, განსაკუთრებული. მე არ მეგულება ქართველი, რომელიც ამ ტაძარში შემოდის განსაკუთრებული მოწიწების და განცდის გარეშე. მე პირადად ეს ცნობა მეუფლება, როდესაც აქ ამ ტაძარში შემოვდივარ. მე მინდა პირველ რიგში ჩვენს პატრიარქს, ჩვენს უწმინდეს მიულოცო დღევანდელი დღე. გისურვოთ დღეგრძელობა, თქვენ უწმინდესობა, ჯანმრთელობა. თქვენ სწორედაც რომ აერთიანებთ, თქვენ ამთლიანებთ თელს ერთს, ჩვენს გამორჩეულ ერთს. სვეტიცხოვლობა არის განსაკუთრებული დღე, ეს არის ეროვნული დღესასწაული. ეს მართლაც ასეა, ვინაიდან ამ დღეს თითოეული ქართველი არის შეკრებილი და ყველანი ვზეიმობთ დღევანდელ დღეს. და სვეტიცხოვლობა არის სწორედ სიმბოლო, სიმბოლო ჩვენი სარწმუნოების და სიმბოლო ქართველი კაცის სულიერი სიმტკიცის. ამიტომ მე მინდა ყველას გისურვოთ პირველ რიგში სულიერი სიმტკიცე, სიმშვიდე და როგორც ჩვენმა უწინდეს მაღნიშნა, გამთლიანება ჩვენი ქვეყნის და პირველ რიგში ჩვენი ერის. მართლაც დიდი დღესასწაულია საქართველოში, განსაკუთრებით მცხეთაში ამაღლებული განწყობა და ხალხი მთლიანია და ერთიანია. ძალიან სასიამოვნოა, მადლიანი დღეა და მინდა რომ მისი მადლი საქართველოს ფარავდეს მუდამ. ულოცავ მთელ საქართველოს სვეტიცხოვლობას, ამ მართლაც დიდ წყინვალე დღესასწაულს, ქვეყანას უსურებ გამთლიანებას, გაძლიერებას, ხოლო ჩვენ ხალხს ჯანმრთელობას, წარმატებებს და ბედნიერებას. ულოცავ სრულიად საქართველოს ყველა ადამიანს, რომელიც ცხოვრობს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი სულიერი ერთიანობის დღეს. მე ესე მიმაჩნია ეს დღესასწაული. მე ფიქრობ დღეს ყველა ადამიანი, ვინც უფლის დამჯერია, ბედნიერია. ღვთისმსახურებაში მონაწილეობა უკრაინიდან ჩამოსულმა სასულიერო პირებმა მიიღეს. სრულიად საქართველოს მინდა მივულოცო დღევანდელი დღესასწაული. ეს ის ადგილია, სადაც ყველა ქრისტიანისთვის მნიშვნელოვანი სიწმინდე ინახება. როდესაც სვეტიცხოველში შედიხარ, სურვილი გიჩნდება, რომ დაიჩოქო და ამ წმინდა ადგილს ემთხვიო. უკრაინელ და ქართველ მართლმადიდებლებს სწორედ რწმენა გვაერთიანებს. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს მასპინძლობისთვის. ჩვენ უკვე ერთი კვირაა საქართველოში ვიმყოფებით და სხვადასხვა ეპარქია მოვილოცეთ. თითოეული ასეთი ვიზიტი ჩვენს მეგობრობას კიდევ უფრო გაამყარებს. სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის მნიშვნელობა უდიდესია თავისი ისტორიითა და იმ სიწმინდეებით, რომლებსაც ის ფლობს. უფლის ჯვარცმის შემდეგ მისი კვართი მცხეთაში მცხოვრებმა ებრაელებმა, ელიოზმა და ლონგინოზმა საქართველოში ჩამოაგზავნეს. ელიოზის დამ სიდონიამ კვართი გულში ჩაიკრა და ისე მიიცვალა. იგი სიწმინდესთან ერთად დაკრძალეს. სიდონიას საფლავზე კი პარისის ხე ამოვიდა.
მეოთხე საუკუნეში წმინდა მეფის მირიანისა და დედოფალ ნანას ძალისხმევით ამ ადგილზე ტაძრის მშენებლობა გადაწყდა. კვიპაროსის ხისგან დამზადებული ერთ-ერთი სვეტი მშენებლებს არ დაემორჩილა. ჰაერში 12 წყრთის სიმაღლეზე გაჩერდა და ნათლის სვეტი წარმოშვა. წმინდა მოციქულთა სწორნინოს ლოცვით სვეტი თავის პირვანდელ მდგომარეობას დაუბრუნდა და მხოლოდ ამ სასწაულის შემდეგ გახდა შესაძლებელი ტაძრის მშენებლობის დაწყება. ამ ადგილას ხის პატარა ზომის ეკლესია აიგო. წმინდა მეფემ ვახტანგ დიდმა გორგასალმა მის ადგილას სამნავიანი ბაზილიკური ტიპის ეკლესიის მშენებლობა დაიწყო. ხოლო უკვე გორგასლისეულის სვეტი ცხოვლის აღდგენა მშენებლობა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის წმინდა მელქისედეკ პირველის ლოცვა კურთხევით განხორციელდა. მე-11 საუკუნის დასაწყისში ხუროთმოძღვარმა არსუკიძემ ძველი ბაზილიკის ნაგებობა ჯვარ-გუმბათოვან ტაძრად გადააკეთა. სწორედ ამ სახით მოაღწია ჩვენამდე სვეტი ცხოველმა. სამეტივნის თბილისში მომხდარი სტიქიური უბედურების დროს დაზარალებულ ოჯახებს ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველები დაეხმარნენ. სვეტი ცხოვლის საპატრიარქო ტაძარში ჩრდილოეთ ამერიკის ეპისკოპოსმა საბამ 20-მდე ოჯახს მრევლის მიერ შეგროვებული თანხა გადასცა. მღვდელმთავარმა დაზარალებულები დალოცა და მათ წარმატებები უსურვა. ჩვენ 19 ოჯახს, რომლებიც დაზარალდნენ ამ წყალდიდობის დროს, დღეს გადავცემთ დახმარებას. თითოეულ ოჯახს $1000 და მინდა მადლობა ვუთქრა იმ ხალხს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ კეთილ საქმეში და დაულოცო ისინი თანადგომისთვის და მინდა განსაკუთრებულად აღვნიშნო ბავშვები, რომლებმაც ცეკვის ანსამბლი იბერიელები ნიუ-ჯერსი არის ესეთი ეკლესიასთან არსებული ანსამბლი და მათ ტრაპეზისთვის ჰქონდათ გარკვეული თანხა შეგროვებული და როდესაც ეს წყალდიდობა მოხდა, მიბაძენ სხვებს და მათაც ამ დახმარებისთვის შემოწირეს გარკვეული თანხის რაოდენობა. გონიოს მუზეუმ ნაკრძალში არსებული წმინდა მატათა მოციქულის საფლავი განახლდა. იქამდე კი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ გამოაცხადა საფლავის კეთილმოწყობისა და განვითარების პროექტის კონკურსი, რომლის შედეგადაც გამარჯვებული ესკიზი გამოვლინდა. მის შექმნაზე სპეციალისტთა ჯგუფი 2 წლის განმავლობაში მუშაობდა. 2015 წელს კი საფლავის რეაბილიტაცია დაიწყო. ძეგლთა დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელის ნიკა ანთიძის განცხადებით, გონიოს მუზეუმ ნაკრძალში არსებული წმინდა მატათას საფლავი წლების განმავლობაში მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა და ხშირ შემთხვევაში ადგილზე სპეციალურად ჩასული პილიგრიმებისთვისაც კი რთულად მისაგნები იყო. საკმაოდ საინტერესო პროექტი გამოვიდა გახსნაზე, როდესაც ვიყავით მართლა მე თვითონაც მართლა მომეწონა, უკვე შესრულებული როგორ არის განხორციელებული ტურისტული თვალსაზრისითაც უფრო მოწესრიგებულია იმ კუთხით, რომ ამან ცალკე სივრცე შექმნა მომლოცველებისთვის, ისე რომ დანარჩენ ტურისტულ ნაკადებს პრობლემას არ უქმნის და თან თვითონ განსაკუთრებულად გამორჩეული არის როგორც მოციქულის, ვაცხურის მოციქულის საფლავი. იგეგმება მოზაიკით მოპირკეთება შიგნიდან, ასე ვთქვათ, მაცხოვრის ხატი და მოხატვა წმინდა მოციქულების. წმინდა მატათა მოციქული წარმოშობით იუდას ტომიდან გახლდათ. ის ბეთლემში დაიბადა. ბავშვობიდან იერუსალიმში სიმონ მიმრქმელთან საღვთოს ჯულ შეისწავლიდა. როდესაც მაცხოვარმა ქადაგება დაიწყო, მატათა მოციქული მისი მოწაფე გახდა. ჯერ 70 მოციქულთა შორის იყო. შემდეგ იუდა ისკარიოტელის ნაცვლად მე-12 მოციქულად იქნა არჩეული. მატათა მოციქულმა ქრისტეს ჯული იქადაგა იუდეაში, მაკედონიაში, ანტიოქიასა და კაბადოკიაში, სადაც დაატყვევეს კიდეც. მოციქულმა ასევე იქადაგა დასავლეთ, სამხრეთ-დასავლეთსა და ჩრდილო-დასავლეთ საქართველოში, პონტოსა და კოლხეთში, რომელიც მაშინ მეორე ეთიოპიად, პონტოს ეთიოპიად იყო მოხსენიებული. წმინდა მოციქული საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ერთ-ერთ დამაარსებლად ითვლება.
Soplis მეურნეობის ministrma Otar Danelyam Chinetis Sakhalkho Respublikis Shiansis provintsiis delegatsias umaspinzla. Mkhareebma Sakartvelosa da Chinets shoris savajro ekonomikuri tanamshromlobis saketkhebi ganikhiles. Shekhvetris monatsileebis ganxadebit umnishnolovanesia or kveqanas shoris gaghrmavdes tanamshromloba rogorc soplis meurneobis, aseve turizmis, sametsniero, tanamedrove teknologiebis danergvis, samshenablo da sva mimartulebit. Aksaubaria soplis meurneobis kutkhi tanamshromlobaze romeli Chinetis Sakhalkho Respublikisvis aris zalyan saintereso mimartuleba, ratkma unda meghvineobaze iqo saubari praktikis gasvalze chven gvaqs zalyan bevri mimartuleba romeli chven მეურნეობის მინისტრთან ერთად მისი ვიზიტის დროს მემორანდუმის ფარგლებში ჩამოვაყალიბეთ და შესაბამისად მიმდინარეობს თანამშრომლობა და რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი ინტერესი. ინტერესი არის ზარდი, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და ამას ხელს უწყობს ის ფორუმი, რომელიც იწყება უკვე ხვალ, ძალიან მნიშვნელოვანი ფორუმი ასევე, რაც უკვე უმაღლეს დონეზე აყენებს ამ ინტერესის თანხმეტს. 500-მდე ჩინელი სახელმწიფო პირი, ბიზნესმენი, უმსხვილესი კორპორაციის ხელმძღვანელები სხვადასხვა სფეროდან არიან ჩამოსულები. ჩამოსულები არიან მონღოლეთიდან, ყირგიზეთიდან, შუა აზიის სხვა ქვეყნებიდან, ევროპიდან, რაც მთავარია, არაბული ქვეყნებიდან. ეს არის საქართველოსთვის ის გზა, რომელიც შეუქცევადია, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს ის წერტილი რუკაზე, რომელიც იქნება ამ ქვეყნებისათვის ყველაზე საინტერესო ინვესტიციების თვალსაზრისით. საქართველოში დაცული ტერიტორიების სისტემის განვითარებაზე დარგის სპეციალისტებმა საკოორდინაციო შეხვედრაზე იმსჯელეს. განხილვას გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი და დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე საუბარი შეეხო მიმდინარე წელს განხორციელებულ პროექტებს, მათ სამომავლო საქმიანობას, დაცული ტერიტორიების სისტემის განვითარების 25-წლიან ისტორიას და საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების ხედვებს. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ვიზიტორთა რაოდენობა გაიზარდა, შემცირდა კანონდარღვევების ფაქტები და შემთხვევები, გაიზარდა ზოგადად მოსახლეობის მხრიდან ინტერესი და გაიზარდა შემოსავლები, რადგან დაცული ტერიტორიები ხელს უწყობს მოსახლეობის შემოსავლების გენერების პროცესს, ახალი სამუშაო ადგილების შექმნის პროცესს, ინფრასტრუქტურის განვითარების პროცესს. განხილული იქნა მომავალი დაცული ტერიტორიების მომავალი გეგმები, რაც შეეხება ეს არის შავხასრუდის ეროვნული პარკის განვითარება, ეს არის ყაზბეგის ეროვნული პარკის განვითარება, ეს არის კინტრიში დაცული ტერიტორიების განვითარება, ეს არის ალგეთის ეროვნული პარკის განვითარება, სადაც დონორთან დახმარებით ჩვენ ვაპირებთ ახალი ინფრასტრუქტურის განვითარებას, დაცული ტერიტორიების სისტემის გაფართოებას და დამატებითი ახალი სერვისების შეთავაზებას ჩვენი მიზნებისათვის. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე ოფიციალური ვიზიტით ფრანკფურტში იმყოფება. უწყების ხელმძღვანელი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის გახსნის ოფიციალურ ცერემონიალს დაესწრო. 14 ოქტომბერს კი განახლებული ეროვნული სტენდითა და დატვირთული ლიტერატურული პროგრამით ღონისძიებაზე საქართველო წარდგება. აღსანიშნავია, რომ კონცეფცია და ბაზრობაზე წარსადგენი პროგრამა ქართული წიგნის ეროვნულმა ცენტრმა ქართულ გამომცემლებთან ერთად შეიმუშავა. ამ ბაზრობას 500-ზე მეტი წლიანი ისტორია აქვს და ასეთ მნიშვნელოვან, ასეთ დიდ და ასეთ მასშტაბურ ღონისძიებაზე საქართველოს მონაწილეობა, რა თქმა უნდა, არამხოლოდ ქართული ლიტერატურის და ქართველი ავტორების ჩვენი ქვეყნის ფლეანობაში ცნობადობის ამაღლებას, მისი ძალიან პოზიტიური იმიჯის დამკვიდრებას უწყობს ხელს. დღეს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ოფიციალური გახსნის დღე არის. ინდონეზია არის საპატიო სტუმარი ქვეყანა, ყველა მოუთმენლად ველით ინდონეზიის პავილიონს, რომელსაც სულ ცოტა ხანში ყველანი ვიხილავთ და დარწმუნებული ვარ, რომ ინდონეზიის სტუმარი ქვეყანის მაგალითი, მათი გამოცდილება ჩვენი ქვეყნისთვისაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ჩვენც ხვდებით 2018 წელს საპატიო სტუმარი ქვეყანა და ამის და მიუხედავად ჩვენი პროგრამაც წელს არის ძალიან საინტერესო. ჩემი ქვეყნისთვის ძალიან დიდი პატივია ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმრად ყოფნა. ინდონეზია გერმანელებისთვის და დანარჩენი მსოფლიოსთვის ჯერ კიდევ უცნობი ქვეყანაა. უცნობია მისი კულტურა, ლიტერატურა და სხვა არამატერიალური საგანძური. ისეთი პრესტიჟული მოვლენა კი, როგორიც ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაა, ჩემი ქვეყნისთვის არის დიდი პლატფორმა, სადაც ის არამხოლოდ თავის ლიტერატურასა და ავტორებს გააცნობს სტუმრებს, არამედ საკუთარ უძველეს კულტურას წარუდგენს ფართო აუდიტორიას.
ფოლკლორული მუსიკა და ცეკვა, ფაეტონები, ცხენით ჯირითი, ქართული თექის ნიმუშები, სპორტული შეჯიბრებები და სახალისო თამაშები. მცხეთის ქუჩები დღეს საყოველთაო ჟრიამულმა მოიცვა. ამის მიზეზი კი ტრადიციული დღესასწაული ცხეთობა და სვეტიცხოვლობა გახლდათ. ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე დამონტაჟებული სცენებიდან მოსახლეობას დღევანდელი დღე ქალაქ მცხეთის მერმა მიულოცა. ავთანდილ ნემსიწვერიძე მცხეთის საპატიო ტიტულის წოდებით ორი ადგილობრივი დააჯილდოვა და შესაბამისი სიგელიც გადასცა. დასახელდა ორი საპატიო მოქალაქე მცხეთის თავიანთ პროფესიის და მოღვაწეობისათვის გამოჩენილი ღვაწლისათვის. ჩვენ ჰქონდა ღია სანახაობითი შეჯიბრებები, რომელიც ზოგიერთი ვერ შედგება, კორექტირება მოგვიხდა პროგრამის. აქტივობა ამინდის შესაფერისად ვიტყვი, რომ ძალიან მაღალია და ჩვენ ვზათავართ იმისათვის, რომ მომსვლელებს ვასიამოვნოთ და დავახვედროთ შესაბამისი ღონისძიება. ეს ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო, სიმართლე გითხრათ. და დიდი პატივია, ჩემი განვლილი გზა, ჩემი ცხოვრების, ჩემი მუშაობის, ხელოვნების დარგში. რა ვიცი, ალბათ დააფასეს, რომ რაღაც კარგი გამიკეთებია ეტყობა და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ. ღონისძიებაზე საბავშვო ანსამბლებმა, პროფესიონალმა მოცეკვავეებმა და ქართული ესტრადის წარმომადგენლებმა თავიანთი შემოქმედება წარმოაჩინეს. ცხეთობის დღესასწაული ადგილობრივ ხელოვანებთან ერთად სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულმა ანსამბლებმაც იზეიმეს. უამინდობის მიუხედავად ღონისძიებაზე მისული ადამიანების რაოდენობა და ინტერესი დიდი იყო. ჩვენ ვართ რუსთავიდან. რა ვიცი, არის ცუდი ამინდი, მაგრამ განწყობაც არა ჩვეულებრივი გვაქვს და ღონისძიებაც ძალიან მომწონს, აქტიურად მონაწილეობთ ხოლმე ასეთ ღონისძიებებში. ჩვენ ცეკვავთ აფხაზურს და კავკასიურს. და სა ხანგრძლივობა სან წუთი 4 წუთი გასტანს. წელს პირველია მართალია, მაგრამ გვექნება კიდევ ბევრი კონცერტები. ცხოვრობ ცხეთის რაიონ სოფელ ძეგვში, ყოველთვის ვესწრებით ამ ღონისძიებას, ცხეთობას. მოგწონს ძალიან, ახლა ცხოვრობ და რა თქმა უნდა ხშირად მოვდივარ, თუმცა კი არის რამე ღონისძიებები. მუსიკალური ნაწილის პარალელურად მცხეთის ცენტრალურ ქუჩაზე თექის, ფერწერის, ხელნაკეთი ნივთებისა და ქართული რეწვის ნიმუშების გამოფენა მოეწყო. ექსპოზიციაზე საკუთარი ნამუშევრები წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის სახელობის სკოლა-პანსიონის მოსწავლეებმა წარმოადგინეს. რაც სკოლა არსებობს, ყოველ სვეტიცხოვლობას ღებულობთ მონაწილეობას ამ გამოფენაში. ეს არის უკვე ჩვენი 52 გამოფენა, არამარტო სვეტიცხოვლობაზე, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გამართულ სახალხო დღესასწაულებზე, სპეციალურ გამოფენებზე და ჩვენი ნამუშევრები ეს გამოფენა უახლოს დღეებში დაგეგმილი არის გერმანიის ქალაქ კელნში, სადაც ჩვენი ქართული დიასპორა და აქრეთვე ადგილობრივი მაცხოვრებლები იხილავენ ჩვენი ბავშვების გამოფენას და მიულოცო ყველას დღევანდელი დღე სვეტიცხოვლობა, განსაკუთრებით ჩვენს პატრიარქს. განსაკუთრებული ყურადღება დღეს ბავშვებს დაეთმოთ. გასართობი საქანელები, ბამბის ნაყინები, მხიარული ნახატები და ანიმაციური გმირები. ეს ყველაფერი აქ მოსულ პატარებს დახვდათ. მოზარდებთან ერთად საერთო სიხარულს მათი მშობლებიც იზიარებდნენ. ჩვენ ადგილობრივები ვართ, რა ვიცი, ველოდებით ხომ აქაურები ვარ და რა ვიცი, ძალიან ველოდებით ხომ ამ დღესასწაულს. რა ვიცი, ძალიან მოხარულები ვართ ხოლმე და ჩვენი ბავშვებიც თვითონ ძალიან დიდი სიხარულით ელოდებიან, მითუმეტე საკატაოები, კაროსელები და ამდენი სათამაშოებით ძალიან გახარებულები არიან. როგორც აქ ამბობენ, ცხეთაში ხალხმრავლობა და სტუმრიანობა არავის უკვერს, თუმცა მცხეთობას გამორჩეული და განსაკუთრებული დატვირთვა აქვს.